ომის მომავალი კვირები რთული იქნება, მაგრამ ჩვენ სხვა ალტერნატივა არ გვაქვს ბრძოლის და გამარჯვების გარდა. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა თავის Facebook გვერდზე გამქვეყნებულ ვიდეო მიმართვაში განაცხადა. მან დაღუპულ გმირებს პატივი მიაგო და უკრაინელ სამხედროებს მადლობა გადაუხადა. ზელენსკის თქმით, ყოველდღიურად მიმდინარეობს სამუშაოები უკრაინისთვის მეტი ჰუმანიტარული და ფინანსური დახმარების მოსაზიდად და რუსეთის კიდე უფრო მეტად დასანქცირებასთან დაკავშირებით. დღეს, როგორც ყოველდღე, მუშაობთ რუსეთისათვის ზეწოლის გაზრდაზე. დაოსში ჩვენი წარმომადგენლები მუშაობენ უკრაინისთვის მეტი ფინანსური და ჰუმანიტარული დახმარების მისაღებად. უკრაინისთვის აბსოლუტური პრიორიტეტი იარაღი და საბრძოლო მასალაა. ხელი მოვაწერე განკარგულებას ჩვენი ჯარისკაცების დაჯილდოების შესახებ. უკრაინის შეიარაღებული ძალების 161 სამხედრო მოსამსახურე სახელმწიფო ჯილდოებით დაჯილდოვდა. აქედან 42 სიკვდილის შემდგომ. მარადიული ხსოვნა ყველას, ვინც ცოცხლე გაწირა უკრაინისთვის. დიდება უკრაინას.